თავრობის მომავალი წევრები და სამთავრობო პროგრამანდობის მისაღებად პარლამენტს ოფიციალურად წარედგინა პროგრამა სახელწოდებით „ძლიერი დემოკრატიული ერთიანი საქართველოსთვის“ და მომავალი მინისტრთა კაბინეტი, რომლის ერთადერთი ახალი წევრი შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე დასახელებული ალექსანდრე ჭიკაიძეა, პარლამენტს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ირაკლი ღარიბაშვილმა წარუდგინა. Აწუთებში მინისტრობის მოვალეობის შემსრულებლები პარლამენტარებს სამოქმედო გეგმას აცნობენ, ისინი დეპუტატებს შესაბამისი დარგის კომიტეტებში ხვდებიან. Ეს განხილვები დღის პირველ ნახევარში გაგრძელდება. Შესვენების შემდეგ კი გაიმართება შეხვედრები უმრავლესობასა და უმცირესობასთან. Ამ დროისთვის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელთა უმეტესობა უკვე პარლამენტშია მისული. ნინო სამყურაშვილი მუშაობს საკანონმდებლო ორგანოში. ნინო, რომელ მინისტრებთან დაიწყო უკვე შეხვედრები და რა განცხადებები გაკეთდა წინასწარ? Როგორც ძალოვანი უწყების, ასევე ეკონომიკური ბლოკის მინისტრები უკვე იმყოფებიან საკანონმდებლო ორგანოში. მათი მხრიდან კომიტეტების ხდომის დაწყებამდე კეთდებოდა განცხადებები და ისინი საუბრობდნენ იმ პრიორიტეტებზე, რომელსაც აპირებენ, რომ მომავალი რამდენიმე წლის განმავლობაში იმუშაონ თავიანთ უწყებებში. Დღეს მოგვეცემა შესაძლებლობა ვისაუბროთ თავდაცვის სამინისტროში შერაღებულ ძალებში ერთი წლის განმავლობაში განხორციელებულ პროექტებზე, პროგრამებზე, მაგრამ ასევე თუ რას ვაკეთებ თავდაცვითი შესაძლებლობების გაზრდის კუთხით, ვისაუბრებთ იმაზე, რა რეფორმა ჩატარდა თვითონ ნატოსთან თავსებადობის კუთხით. Ალბათ არ ავწდებით ჩვენ საერთაშორისო ოპერაციებს ავღანეთს, იქ მიმდინარე პროგნოზებს საომავლოდ მომავალი წლის. გრძელდება ეს კურსი, რაც ქონდა აღებული. ეხლა თუ ლაპარაკია ჩვენ სისტემაზე, აქ ორი მიმართულება არის უმთავრესი. პირველი, ადამიანური პირობების შექმნა და ამავე დროს წესრიგი, რომელიც არ იქნება დამყარებული მუშზე, ძალადობაზე, ადამიანების ცემას და გაუპატიურებაზე. ჩვენ გავაგრძელებთ მიმართულებას, რათა გავაღრმავთ ურთიერთობა აფხაზურ მხარეებთან, ურთიერთობა დავალაგოთ რუსეთთან და რუსეთი გამოურჩოთ როგორც აგრესიული მხარე მინიმუმზე დავიყაროთ და ჩვენი პოლიტიკა იყოს გაწონასწორებული იმდენად, რუსეთს არ გვიმცათ საშუალება არგუმენტები ქონდეს საქართველოს წინააღმდეგ, გავახორციელოთ ევროინტეგრაციის მიმართული ნაბიჯები და ევროპის საშუალებით ვიზრუნოთ ევროპის საშუალებით ზურნოთ ტერიტორიის აღდგენაზე. წარუდგებით მცირე ანგარიშით იმის შესახებ თუ რა გაკეთდა გასული ერთი წლის და ერთი თვის განმავლობაში. Გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტულად გაწერილი გეგმა იმის შესახებ, თუ როგორ უნდა შევასრულოთ ის დაპირებები, რომელიც ჩვენ ავიღეთ და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ისევე როგორც აქამდე შევასრულეთ დაპირებები, ყველა დაპირება იქნება შესრულებული. დღევანდელ პროგრამაში უკვე აქცენტი არის გადატანილი ჩვენ შემთხვევაში სწავლების ხარისხთან, ხარისხის მონიტორინგთან და ხარისხის გაზრდასთან დაკავშირებით. ასე რომ მე მგონი უკვე ისეთი ამბიციური გეგმები გვაქვს. შესაბამისად, პროგრამა შეთანხმებული ახალ გუნდთან, ახალ პრემიერ-მინისტრთან, ჩვენ სრულ მზადყოფნაში ვართ იმისათვის, რომ გადავდგათ ქმედითი ნაბიჯები. ჩვენი პრიორიტეტები, რაც 2013 წელს დავსახეთ, ეს არის ინფრასტრუქტურის პრობლემები, ეს არის განათლება და სპორტი. რა თქმა უნდა, ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ. რა თქმა უნდა, იმ ახალგაზრდულ პროგრამებზე, რომელიც ჩვენ დავიწყეთ 2013 წელს, პრიორიტეტები იქნება და გავაგრძელებთ 2014 წელს, სასაუბრო ბევრი გვაქვს და შესაბამისად მხარდაჭერას ველოდებით. საპარლამენტო უმრავლესობა ძირითად აქცენტს აკეთებს სამთავრობო პროგრამაზე. ისინი აცხადებენ, რომ მთავრობის ამ შემადგენლობას გამოუცხადებენ დობას და ისინი საუბრობენ იმაზე, რომ ძირითადი ნაწილი როგორც ქვეყნის საგარეო, ისე საშინაო პოლიტიკის მიმართულებებში რჩება იგივე ირაკლი ღარიბაშვილის სამთავრობო პროგრამის, რომელიც იყო ბიძინა ივანიშვილის მხრიდან წარდგენილი ერთი წლის წინ. Ძლიერად პროგრამა მომეწონა, იმიტომ რომ პროგრამა ძირითადად ეფუძნება იმ დიდ პროგრამას, რომელიც კოალიცია ქართულოცნებას ჰქონდა შარშან. გარკვეული ცვლილებები ბუნებრივი არის, იმიტომ რომ ერთი წლის მერე ბევრი რამ შეიცვალა ქვეყანაში, ახალ სიტუაციასა პროგრამა მორგებული. თუმცა მიმაჩნია, რომ ალბათ გარკვეული დაზუსტებები გარკვეულ თემებზე იქნება საჭირო. კვლავ გვაქვს თავიდან ამბობთ ლიბერალური საგადასახადო კოდექსი. პირველ ეტაპზე ეს სავალდებულო იყო და ის იყო პასუხი იმ პოლიტიკაზე, რაც წინა ხელისუფლებას ჰქონდა, რომ აუცილებელია სოციალური ვალდებულებების აღება იმ ხალხთან, ჩვენს მოსახლეობასთან, რომელიც პრაქტიკულად მივიწყებული ჰქონდა. ეს ეხება პენსიებს, ეს ეხება სოციალურ დახმარებებს, ზოგადად და ჯანდაცვის სფეროს. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დისკუსია იქნება სწორედ ძალოვანი უწყებების
bloki es განსაკუთრებით ის სამინისტროები რომლებიც ადამიანის უფლებების დაცვაზე არიან პირდაპირ პასუხისმგებელნი ფიქრობ რომ მათი მოსმენა იქნება ძალიან საინტერესო პროგრამა საკმაოდ მოდით თქვათ ასე სამინისტროს დაწერული დოკუმენტია და ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი უშუალოდ არ ჩანს ხოლმე ამ პროგრამაში კითხები იქნება სწორედ ამ საკითხების გაბო მაგალითად ების გამო თუ როგორ უნდა გარდაიქმნას ის ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების ის ნაწილი რომელიც ეხება ფარულ ოპერატიულ მოქმედებებს საგარეო პოლიტიკურ ბლოკში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ ჩვენ შესაბამისი ყურადღება დაუთმოთ იმ სამზადის უკვე რომელიც იმ საქმიანობისთვის რომელიც უნდა განხორციელდეს ვილნიუსის სამიტის შემდგომ რათა ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან ბოლომდე მივიყვანოთ ინიცირებული ხელშეკრულება საპარლამენტო უმცირესობა სამთავრობო პროგრამის მხარდაჭერას არაპირებს, ასევე არც მთავრობის შემადგენლობას გამოუცხადებს ნდობას. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები დღეს დაესწრებიან როგორც საკომიტეტო მოსმენებს, ასევე საპარლამენტო უმცირესობის ფორმატში თავად ირაკლი ღარიბაშვილი მინისტრობის კანდიდატებთან ერთად წარდგება საპარლამენტო უმცირესობის წინაშე. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებს აქვთ თავიანთი არგუმენტები თუ რატომაც არ დაუჭერენ მხარს ისინი ამ სამთავრობო პროგრამას. Ის გამალობაში ამთავრობამ დაამტკიცა რომ სრულად უუნაროა მოახერხა 100 მილიონებით გარღვევის მიღწევას ბიუჯეტში მოახერხა ის რომ მისდება უმუშევრობა მოახერხა ის რომ ეკონომიკის სრული სტაგნაცია და ეს არ არის მხოლოდ სტატისტიკა ეს არის მხოლოდ ჩვენი სტუმრობა ჩვენ შეგვიძლია დელაპარაკოთ მცირე ბიზნესის წარმომადგენლებს მაღაზიების მეპატრონებს რომ ვაჭრობა არის შემცირებული შეეხება საგარეო პოლიტიკის მიმართულებით ჩვენ ხედავთ სრულ უუნარო პოლიტიკას უსურ პოლიტიკას იმფონზე როდესაც რუსეთის ფედერაცია აგრძელებს თავის აგრესიას ოკუპაციის ხაზზე გადმოწევას ამის სანაცვლოდ შიშარა ძალიან შიშნარევი მიმართულება და პოზიცია გააჩნია საქართველოს მთავრობას ეს არის მთავრობა რომელმაც ვერ მოახერხა რომ ქვეყანაში ეკონომიკა გაზრდილიყო იმ პარამეტრებით როგორც თავად ქონდა დაგეგმილი ეს არის მთავრობა რომელმაც ჩააგდო ბიუჯეტი ეს არის მთავრობა რომელმაც ყველა მიმართულებით გააუარესა მდგომარეობა შესაბამისად რა თქმა უნდა ჩვენ მთავრობას ხარს არ დაუჭერთ მაგრამ შეკითხვები გვექნება გვაინტერესებს ამერთი წლის განმავლობაში რას ფიქრობენ მინისტრები იმის შესახებ როგორ იმუშავეს და მომავალში თუ აქვთ რაიმე მაინც ახლა რაღაცა ხედვა მაინც რომელიც საქართველოს ეკონომიკას იმ ციხიდან გამოიყვანს რომელიც სამთავრობომ შეიყვანა იმ ეკონომიკურ გუნდს რომელმაც 700 მილიონიან გარღვევამდე მიიყვანა ბიუჯეტი რომელმაც ეკონომიკური ზრდა კი არა პირიქით ეკონომიკური კლება მოიტანა ქვეყანაში რომელმაც სამუშაო ადგილები შეამცირა ქვეყანაში რომელმაც ინვესტორები კი არ მოიზიდა პირიქით ინვესტორები დაუკარგეთ ამ წლის მანძილზე მე ნამდვილად ვერ დაუჭერ ხას და მართლა მეგონა რომ ახალი პრემიერ-მინისტრი ეკონომიკური მიმართულებით ძალიან რადიკალურ ცვლილებებს მოახდენდა იგივე ფინანსთან მინისტრი ჩვენ გვახსოვს რომ ორი თვის წინ გვეუბნებოდა რომ არანაირი პრობლემა ბიუჯეტს არ აქვს და ახლა აღიარა რომ თურმე დანაკლისი შემოსავლების თვალსაზრისით ბიუჯეტს აქვს. ამიტომ ძალიან კონკრეტულ სასახაა რომ ჩვენ მხარს ვერ დაუჭერთ არაპროფესიონალებს ერთდროულად იწყება 12 საათისთვის რამდენიმე კომიტეტი საკანონმდებლო ორგანოში, მათ შორის იქნება ძალოვანი უწყების მინისტრების მოსმენა ცალკე, ასევე განათლებისა და მეცნიერების მინისტრის, სპორტის მინისტრის მოსმენა ერთად და ასევე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე წარდგენ ფინანსთა მინისტრი გამოვა. მოხსენებით, უკვე დღის მეორე ნახევარში დეპუტატები იმუშავებენ მინისტრობის კანდიდატებთან საპარლამენტო უმცირესობისა და უმრავლესობის ფორმატში და ისე მოისმენენ სამთავრობო პროგრამას. დიდი მადლობა ნინო სამყურაშვილი გვერდებოდა ქუთაისიდან.